სამაუშო დობისა დღეს ორშაბათია და ტრადიციულად რუსთავი ორის გამის ეთერშია გადაცემა სპორტაემი რომელსაც წარმოგიდგენთ თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტი ძალიან საინტერესო მიმდინარეობს მზადება თბილისის 2015 წლის აი გრანდიოზული თამაშებისთვის, რომელსაც ჩვენ მასპინძლობთ და გვაქვს ძალიან კარგი ახალი ამბები, რომელსაც დღეს გავასწრებთ ჩვენს ტელემაყურებელს. თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტმა, რომელიც აქტიურად მუშაობს ყოველდღიურ რეჟიმში, გააფორმა ხელშეკრულება კომპანია Outdoor-ჯისთან და ასევე Elite Electronics-თან. რაც მისასალმებელია ნამდვილად. ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად განაგზობთ საუბარს. ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი FM ტალღებზეც აქტუალური ხდება. თბილისი 2015-ის ოფიციალური რადიო პარტნიორი დარდიმანდი და აფხაზეთის ხმა გახდნენ. რადიო სადგურები, რომლებსაც ყველაზე მეტი მსმენელი ჰყავს, თამაშებს საკუთარ ჰიტებითაც გაამხნევებს. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ღირსეული მხარდაჭერა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლოა ეს არის ყველაზე მასშტაბური პროექტი ბოლო პერიოდში, რაც კი ჩვენ ქვეყანაში სპორტულ სამყაროში მოხდა და ვეცდებით, რომ გავამართლოთ იმედები და ყველაფერს გავაკეთოთ იმისთვის, რომ კარგი და ღირსეული მხარდაჭერა გავაკეთოთ. ანუ ეს მოხდება გადაცემებით, სიმღერების პოპულარიზაციით კი ჩაიწერება რუბრიკებით და ნუ ყველაფრით ისეთ შეგვიძლია და რა თქმა უნდა მეც ყოველთვის ერთად შემეწდება ვიქნები ამ პროექტის ქვეშ. ჩვენ ველოდებით ახალ ხიტს ნინო ჩხეიძესთან უკვე ამასთან დაკავშირებით. დიდი სიამოვნებით, კი აუცილებლად იქნება. ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის სპონსორთა რაოდენობა დღითი დღე იზრდება. ლიდერი ქართული კომპანიები, მომავალი ოლიმპიური თამაშების სპონსორები და პარტნიორები ერთმანეთის მიყოლებით ხდებიან. საქართველო პირველად უმასპინძლებს მსგავსი მასშტაბების სპორტულ შეჯიბრებას. ეგრეთ წოდებულ პლატინის სპონსორების რაოდენობაც იზრდება და ამ საპატიო ტიტულისთვის მხოლოდ ერთი ადგილია დარჩენილი. ჯერჯერობით ბოლო სასპონსორო ხელშეკრულება Elite Electronics-მა და სარეკლამო კომპანია Outdoor Gym გააფორმეს. ორივე ეს კომპანია არამხოლოდ ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის, არამედ 2014 წელს თბილისში დაგეგმილი ძლიოსნობის გუნდური ევროპის ჩემპიონატის სპონსორებიც იქნებიან. მოხარულები ვართ, რომ ესეთ მონაწილეობას ღებულობთ ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან პროექტში, რასაც ქვია ოლიმპიური თამაშები და ეს ითვალისწინებს ჩვენი მხრიდან ჩვენ მაქსიმალურად ხარს უჭერთ ამ პროექტს და ითვალისწინებს ძალიან მნიშვნელოვანს იმას, რომ ქვეყანაში პირველად ტარდება ეს ოლიმპიური თამაშები და ვფიქრობთ, რომ ეს წინ წაადგება ჩვენი ქვეყნის სპორტის განვითარებას. კომპანია Outdoor G გახდა ექსკლუზიური ხარდამჭერი სარეკლამო კუთხით ახალგაზრდული ოლიმპიადის. დიდი მადლობა ოლიმპიურ კომიტეტს, დიდი მადლობა საზოგადოებას, რომელიც გვიდგას კვერჩში. ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის სპონსორები უკვე არიან ქართულ-უკრაინული პრივატ ბანკი, კომპანია წყალიმარგებელი, ნაბეღლავი, კავკასუს ონლაინი, ეკოფუდი. თამაშების საორგანიზაციო კომიტეტში დარწმუნებული არიან, რომ ქართული კომპანიები ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისადმი კიდევ უფრო დიდ ინტერეს გამოიჩენენ. ბედნიერი ვარ ამ მემორანდუმის გაფორმებით. Elite Electronics-ი მომავლის ოლიმპიური თამაშების პარტნიორი ხდება. ჩვენ ამ ფაქტით ვამაყობთ. საქართველოში უამრავი სტუმარი ჩამოვა და ყველანაირად ვეცდებით ჩვენი წვლილი შევიტანოთ მაღალ დონეზე ოლიმპიადის ჩატარებაში. ამ შანსისთვის ყველას უღრმეს მადლობას ვუხდი. სასპონსორო ხელშეკრულებებისა და საქმიანი შეხვედრების გარდა უკვე დაწყებულია მომავალი თამაშების სპორტკომპლექსების სარეაბილიტაციო და სამშენებლო საქმიანობაც. მაშასაც ძლიერდება ის გუნდი, რომელიც ერთობლივი ძალებით ემზადება 2015 თამაშებისთვის. ჩვენი სტუმრები მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი ალექსი ახვლედიანი, თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარე, ასევე ძლიოსნობის ფედერაციის პრეზიდენტი, ნიკა ურუშაძე, კომპანია Outdoor G წარმომადგენელი და იაკობ გიორგაძე, Elite Electronics-ის კომერციული დირექტორი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ ჩაერთეთ ამ ამბებში და რა ვიცი, რამდენიმე კითხვას თაგისოთ. თუმცა თავდაპირველად მინდა ბატონ ალექსს მიმართო, როგორც ვიცით, თქვენ შეხვდით, ესე გაფართოებული სხდომა გაიმართა პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყარიბაშვილის თაოსნობით, ასე ვთქვა და იგიც ესწრებოდა მასაც. კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ სახელმწიფო ძალიან აქტიურად არის ჩართული თამაშებისთვის მზადებაში. 2025 წელს ეს შეხვედრა თუ რა შევაფასოთ და ეს მოვლენა თვითონ? იცით რომ მიესალმებით ამ ყურებას, იცით რომ შექმნილია
საგანგებო კომისია, რომელიც სამთავრობო კომისია, რომელიც უშუალოდ კოორდინაციას უწევს საორგანიზაციო საქმიანობას და საორგანიზაციო კომიტეტს. იქ შესული არიან მინისტრები, ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელები და საორგანიზაციო კომიტეტი. ამ კომისიას ხელმძღვანელობს თვითონ პრემიერ-მინისტრი და თვეში ერთხელ ან იმ ინტენსივობით, როგორც საკითხები წარმოიშვება, იკრიბება აღნიშნული კომისია. ეს იყო განსაკუთრებული სხდომა, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრმა კიდევ ერთხელ, როგორც მას ჩვევია, ესეთ ოპერატიულ რეჟიმში გადაწყვიტა საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც შეიძლება ითქვას სირედი ხინჯი იყო ყველასთვის და საკმაოდ დიდი პრობლემა ქართული ტანვარჯიშისთვის. ეს იყო ტანვარჯიშის დარბაზი. ტანვარჯიშის დარბაზი, რა თქმა უნდა, იცით, რომ ეს ჩვენ და დამოუკიდებელი მიზეზების გამო მოხდა ეს ყოველივე. იქიდან გამომდინარე, რომ დააშენებულიყო თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე, იქ აშენებდა კერძო ინვესტორი, მაგრამ კერძო ინვესტორის მხრიდან მოხდა გარკვეული პირობების დარღვევა და ფაქტიურად ტანვარჯიში იძულებული ვიყავით, რომ ჩაგვეტარებია დიდუბეში, თუმცა ძალიან შემჭიდროვებული სტანდარტებით და ნუ არც ისეთი კომფორტით და იმ დონეზე ჩატარდებოდა, როგორცაც ძალიანაც გეგმოთ ჩვენ, რომ ეს ღონისძიება იყოს. და ფაქტიურად გამოდიოდა ისე, რომ ტანვარჯიში გამოდიოდა ერთადერთი სახეობა, რომელსაც თავისი შესაბამისი სტანდარტების დარბაზები არ ექნებოდა. და იცით, რომ ამ ოლიმპიურ ფესტივალს ფესტივალის ერთ-ერთი ძირითადი ხიბლი სწორედ ის არის, რომ ფაქტიურად მონაწილე 9 სახეობა იღებს იმ ინფრასტრუქტურას, რომ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, რომ ნებისმიერი დონის ტურნირს უმასპინძლო შემდგომში. ჩვენ მოვახსენეთ პრობლემა, რა თქმა უნდა, დრო არის აი მცირე კი არა და ნუ დაიტნოთ სულ რამოდენიმე, ფაქტიურად 10 თვეში ჩვენ უნდა ავაშენოთ სადღაც 14000 კვადრატულის ნაგებობა ტანვარჯიშისთვის. პრემიერმა ყველა ზომები მიიღო. შესაძლებელია ეს ნოტიო. რა თქმა უნდა, ციფრი დაასახელეთ, რომ იმხელა ხო, ნუ აქ ხო მიდის საუბარი, ვთქვათ, როგორ იქნება მოსათელი, გასახურებელი, ყოველ შემთხვევაში 10-12000 კვადრატზე ნაკლები არ იქნება, სადღაც აი ესეა სტანდარტები და ჩვენ უკვე ადგილი გადაწყვეტილია, ხოლო დიახ, ეს საშენდება ისე ახალდიღომში და ფაქტიურად ახალდიღომში უკვე კიდევ ერთი შეემატა. ანუ ახალდიღომში იქნება მძლეოსნობა, ფრენბურთი, საცურაო აუზი და დაემატა ტანვარჯიშის კომპლექსი და ამით ფაქტიურად ეს ულამაზეს, მე ვფიქრობ, სპორტულ კერას და ულამაზეს ოლიმპიურ კომპლექს ვაჩენთ ახალდიღომში. ეხლა ამინდა კითხვა, აპრილში ვიცით, რომ ჩამოდის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის კომისია, ასე ვთქვათ. 20-კაციანი კომისია. ხო, აი რას ემსახურება, თქვა და ეხლა კონკრეტულად მათ ჩამოსვლა, მონიტორინგი გასაგებია, რომ შემოწმება ყველაფერი ჩვენ მოთხოვნები ხო იყო რაღაც, ანუ დაკმაყოფილებული დახვდება თუ არა ეს ყველაფერი მათ. დიახ, მე მინდა გითხრათ, რომ ფაქტიურად ყოველდღიური პროცესია მონიტორინგის, ეს არის ელექტრონული მიმოწერით ყველა დეპარტამენტის, აქ იცით, რომ მარტო ინფრასტრუქტურაზე არ არის საუბარი და წელიწადში 2-ჯერ, 3-ჯერ, მიმდინარე წელს 3-ჯერ, ხოლო მომავალ წელს უკვე 2-ჯერ დაგეგმილია ეს ფართომასშტაბიანი მონიტორინგი. ჩამოდის 20-კაციანი ჯგუფი, რომლებიც ადგილზე შეისწავლიან, ვთქვათ, რამდენად სწორედ არის დაგეგმარება სპორტული ნაწილის, მოხალისეების ნაწილის, მედია გაშუქების ნაწილის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში დღევანდელ დღემდე რაც მითითებები იყო, აბსოლუტურად ყველაფერი შესრულებულია და ჩვენ ველოდებით, რომ დამკვირვებლები ბოლო შეფასებას, რა თქმა უნდა, დაესწრება მედიას. ჩართული იქნება ამ პროცესში სრულად. საკმაოდ დადებით შედეგებს ველოდებით, იმიტომ რომ გახსოვთ, რომ შაშანი იყო გარკვეული პრობლემები, გარკვეული უფრო შიში, დღეს ეს განმუხტულია. მე მინდა სიამაყით ვთქვა, რომ საორგანიზაციო კომიტეტის მუშაობამ გამოიწვია ის, რომ ოლიმპიურმა კომიტეტმა ჩვენმა, რომელიც 24 საათის რეჟიმში ჩვენთან ერთად დაუზოგავად მუშაობს, მივიღეთ ბატონი პატრიკ ჰიკის მადლობის წერილიც, იმიტომ რომ აქ კიდევ ერთი ცვლილება მოხდა და მე მინდა ეს პირველად გავაჟღერო ტელემაყურებელთან. ევროპის ოლიმპიურმა კომიტეტმა მოითხოვა ერთი დღის დამატება და ფაქტიურად 25 ივნისის ნაცვლად დაიწყება 24 ივნის. რა თქმა უნდა, ეს ერთი დღე შეიძლება ვითომ რაც შეულებრებმა ადამიანმა იფიქროს, რომ დიდ პრობლემებს არ წარმოადგენს, მაგრამ სრულად იცვლება განრიგი, სრულად იცვლება მოცულობები და
ჩვენ საორგანიზაციო კომიტეტმა ფაქტობრივად უმოკლეს ვადაში, ერთი კვირის ვადაში შეძლამ ყველაფრის გადალაგება და ხელახლა მიწოდება და ამისთვის ჩვენ მადლობას დავემსახურეთ. ფაქტობრივად ის ტონი, როცა იყო საყვედური და დიდი რისკის ქვეშ იდგა, ეს ყველაფერი შეიცვალა მადლობის და საკმაოდ დადებითი პოზიტიური შეფასებები მოდის და ასევე პოზიტიურ და დადებით შეფასებას ველოდებით სწორედ აპრილში. სპორტამის გამოდგება ამის. როგორი ცნება ყველაფერი. ჩვენს უ პრობლემზე ვაპარაკობდი თავიდან და სულ მოასწრებ ვერ მოასწრებ. ეხლა სხვა რაღაცებს ვაუყურებ. ეხლა ფაქტობრივად მე ჩემი მეორე სტუმრობა არის ყველაზე სასიხარულო თემასთან, ეს არის მხარდამჭერები და სპონსორები. მე მინდა ორივე აქ წარმოდგენილ კომპანიას უდიდესი მადლობა გადაუხადო. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია დიმა, რომ სპონსორთა რაოდენობა ეს მარტო არ არის ფინანსური ეფექტი. ეს არის ერთ-ერთი მთავარი შეფასება, მთავარი მაღალი ქულა უკვე ღონისძიების ჩატარების პროცესში არის მაყურებელთა რაოდენობა და სპონსორთა რაოდენობა, რატო იქიდან გამომდინარე, რომ მათი მრავალრიცხვიანობა პირდაპირ პროპორციულია თუ რა დონის ინტერესი გააჩნია ქვეყანას აღნიშნული ღონისძიებებისათვის. და კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა უთხრა და მოიფიქრო, რომ საკმაოდ ძლიერი პარტნიორები ყავს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მათი თანადგომა ჩვენი მხრიდანაც შესაბამისად დაფასებული იყოს და არა მარტო საქართველოს მასშტაბით, იცით რომ ჩვენ უკვე უახლოეს უკვე დაიწყო მიმდინარე კვირაში უკვე სარეკლამო კომპანია და ასე შემდეგ, გაგრძელდება უფრო აქტიურ ფაზაში შევა სულ რამოდენიმე დღეს და დღეში და ჩვენი მხრიდანაც მაქსიმალურად შევქმნათ მათ იმის საშუალება, რომ გავიტანოთ რა თქმა უნდა მათი ჩვენ სათავეს ნებისმიერ დროს. რა შეიძლება ნიკას და აუტდორჯის, ეხლა ეს გარანტიას ეძლევა ის, რომ თელი თბილისი იქნება გარეთ აი ვერაული გვერდს 2015-ის თამაშებს. ასევე ელექტრონიკის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი გახლავთ. დავიწყოთ თავი თქვენი გადაწყვეტილებები, რომ გითხოთ რამ განაპირობა და როგორ უყურებ თქვენს მოალთანამშრომლობას უკვე დღეიდან, ხო? ესე გამოდის. მოგესალმებით. ყველაფერი გამომდინარეობს საიდან, რომ 2015 წლის ახალგაზრდული ოლიმპიადის ფესტივალი არის მსოფლიო დონის და მასშტაბის პროექტი და ღონისძიება. ასეთი სპორტული ღონისძიება ჯერჯერობით არ ჩატარებულა საქართველოში, შესაბამისად ჩვენთვის ეს წარმოადგენს ძალიან მნიშვნელოვან პროექტს. შესაბამისად აუცილებელი წესით ჩავერთეთ მასში, გვერდში უდგავართ ბოლომდე და რაღაცა ჩვენს პატარა როლს ვითამაშებთ აუცილებლად ამ პასუხისგებლობასაც გძნობთ. პასუხისგებლობასაც რა თქმა უნდა გძნობთ, იმიტომ რომ სოფლიო მასშტაბზეა საუბარი, როდესაც აქ ჩამოდის დაახლოებით 50 ქვეყნის წარმომადგენელი. რა თქმა უნდა. ეხლა კონკრეტულად დღეს ცოტა ადრევეა შეიძლება საუბარი, მაგრამ აი პირველი ნაბიჯები თქვა ხვალ რა არის თქვენი, აი როგორ გასახებათ ეს კი? პირველი ნაბიჯები უკვე დაწყებული გვაქვს, ქალაქის მასშტაბით მონიტორებზე განთავსებულია უკვე 2015 წლის სარეკლამო რგოლები, ასევე ცოტა ხანში გამოჩნდება ბანერებზე ქალაქში, ბილბორდებზე. ანუ საკმაოდ მასშტაბური პროექტი იქნება. მაისის ბოლოდან ჩვენ უკვე გეგმავთ, რომ ფაქტურად ქვეყნის ყველა შემოსასვლელში იქნება ეს აეროპორტები, სარფი, წითელი ხიდი და ასე შემდეგ. ერთ-ერთი პირველი ბანერი იყოს სწორედ 2015-ის, რომ ყველა შემოსულმა იგზნოს, რომ აქ ტარდება ეს ღონისძიება და ჩვენთვის მნიშვნელოვანია და შევეგებოთ მოკლედ ჩვენ. შესაბამისად ჩვენ უზრუნველყოფთ ასევე ამ ეფექტურ მონაცვლეობას, ეს იქნება განთავსება, ჩამოშლა, შეცვლა და ასე შემდეგ. ანუ ჩვენს ბოლომდე გვერდში ვიდგებით მაქსიმალური ეფექტურობით. კარგია, რომ ესეთ ხალხი დაგიმეგობრდათ, ასე ვთქვათ, და სპორტსმენებისთვის ხოლმე და ხოლმე სპორტულ შედეგებზე იქნება საფიქრალი, მეტი არაფერი ალბათ. იაკობ, თქვენი გადაწყვეტილებაც გაინტერესებს, ეხლა თქვენი კომპანია ზედმეტსარგენ ალბათ არჩირდება, ძალიან პოპულარულია. და თქვენი მონაწილეობა უშუალო როგორი იქნება? მოგესალმებით, მივესალმებით ძალიან მოყურებელს. მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისთვის. დავითანხმები ნიკას სრულიად, რომ ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მოვლენა, რაც კი საქართველოში ჩატარებულა. ყველაზე მასშტაბური. და ყველაზე მასშტაბურიც. აქ საქმე ეხება არა მხოლოდ სპორტს და მის განვითარებას, არამედ ალბათ სრულიად ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ მოგვეცა საშუალება, რომ ჩვენი წვლილი შეგვეტანა ამ პროექტის განხორციელებაში და მაქსიმალურად ხარი დაგვეჭირა ამისთვის. Ну, რაც შეეხება კონკრეტულ ხარდაჭერას, თუ რაც შეიძლება გამოიხადოს, ეს პირველი რიგში ალბათ პირველი რიგში დაკავშირებულია ფინანსურ ხარდაჭერასთან და გარდა ამისა, აქ ნახსენები იყო, რომ სპონსორობა
არის არამხოლოდ ნიშნავს არამხოლოდ მატერიალურ მხარდაჭერას, არამედ სხვა სახის მხარდაჭერასაც, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ამ სახის ღონისძიებების დროს. Და ჩვენი კომპანია, როგორც ბაზრის ლიდერი, ამ მთელი ამ ოლიმპიადის წინა მოსამზადებელ პერიოდში და ასევე მის მსვლელობისას მაქსიმალურად შევეცდებით, რაც ჩვენზე იქნება დამოკიდებული, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ დიდი საქმის წარმატებულად დამთავრებაში და ჩვენი ქვეყნის ეკლესიულად წარმოჩენაში. მე თითქმის დარწმუნებული ვარ, ხო, ჩემ არავის გამოთქვა, რომ ბევრი სურპრიზი ელის კიდევ ჩვენს მაყურებელს და სპორტსმენებს. თქვენგან ალბათ, რა ვიცი, ესე მგონია ყოველ შემთხვევაში ცელობისას უკვე. კიდევ ერთი სასიამოვნო ამბავი, ხა მომღერალი ნინო ჩხეიძე, რომელსაც ყველა ძალიან კარგად და ძალიან უყვარს ეს მომღერალი და ეს ადამიანი, ნუ რა მიზეზით შეიძლება და სპორტაიმის თუმარი ყოფილიყო. ესეც დაუკავშირდება ჩვენს გრანდიოზულ ოლიმპიურ თამაშებს. სიუჟეტში ნახეთ, გაფრონდა მემორანდუმი რადიო დარდიმანთან, აფხაზეთის ხმასთან და გაბატონ ნინო სულ ცოტა ხანში შემოგვიერთება. მე ნიკას და იაკობს მინდა დავამშვიდობო, დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ მოგახსენოთ და ერთ რეპორტაჟს ნახავთ ახლა, შედგა შეხოდრა ელჩებთან, რომელთა ჩართულობა ასევე ძალიან მაღალია 2015-ის თამაშებისთვის მზადების პროცესში. ნახოთ ეს რეპორტაჟი და უკვე გაბატონ ნინო ჩხეიძესთან ერთად დაუბრუნდებით ეთერში. საქართველოსი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი რიჩარდ ნორლანდი ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტს საორგანიზაციო საკითხებში დახმარებას დახვირდა. კომიტეტის თავმჯდომარესთან ალექსი ახვლედიანთან გამართულ შეხვედრაზე შეერთებული შტატების ელჩს ოლიმპიური ფესტივალის პარკლებში მიმდინარე სამუშაოებისა და მშენებლობების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. გადაწყვეტილია, რომ მომავალ ღონისძიებაზე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან მოხალისეები ჩამოვლენ, რომელთა მთავარი მიზანი ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტის დახმარება იქნება. რიჩარდ ნორლანდის განცხადებით, მოხალისეთა საკმაოდ სოლიდური რაოდენობა საქართველოში ამერიკიდან ჩამოვა. This is going to be a really ეს იქნება კიდევ ერთი ღონისძიება, რომელიც კვლავ შეგვახსენებს, თუ რაოდენ მჭიდროდ არის დაკავშირებული საქართველო ევროპასთან. დაგეგმილია ასევე ქვეყანაში მრავალი მოხალისის მოწვევა მსოფლიოდან, მათ შორის იქნებიან ამერიკელებიც, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ საორგანიზაციო საქმიანობაში. იმედი მაქვს, ახალგაზრდა ამერიკელები დაინტერესდებიან, ჩამოვლენ და თავად იხილავენ საქართველოს დედაქალაქს. ამერიკის ელჩთან გამართული შეხვედრის შემდეგ ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის თბილისი 2015-ის თავმჯდომარე ალექსი ახვლედიანმა თურქეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს ზეკი ლევენტ გუმრუკჩუს უმასპინძლა. ელჩმა გამოთქვა მზადყოფნა ყოველგვარი თანამშრომლობისთვის. აღსანიშნავია, რომ თურქეთის რესპუბლიკას აქვს ასეთივე ფესტივალის უმაღლეს დონეზე ჩატარების გამოცდილება ქალაქ ტრაბზონში, სადაც უკვე გაიმართა თბილისი 2015-ის წარმომადგენლების რამდენიმე კონსულტაცია ფესტივალის ორგანიზატორებთან. შეხვედრის დასრულებისას მხარეებმა ოლიმპიურ მიღწევათა მუზეუმი და ათვალიერეს და მედიის წარმომადგენლებისთვის ერთობლივი განცხადებებიც გააკეთეს. 2011 წელს თურქეთში, კერძოდ ტრაბზონში ოლიმპიური ფესტივალი გაიმართა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მსგავსი ტიპის ღონისძიების ჩატარების გამოცდილება გვაქვს. მზათვართ მიღებული გამოცდილება ქართულ მხარეს გაუზიაროთ. დარწმუნებული ვარ, 2015 წელს დაუვიწყარი სპორტული ღონისძიება გაიმართება. მინდა გითხრათ, რომ ყველა დეტალი გათვლილია და მზადება გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. საორგანიზაციო კომიტეტს ყოველგვარ დახმარებას აღმოუჩენთ, რაც შეეხება მოხალისეებს, პირადად მე დიდი სიამუნები ჩავეწერები მათ რიგებში და ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ფესტივალი მაღალ დონეზე ჩატარდეს. თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარემ ალექსი ახვლედიანმა საქართველოში შვედეთის სამეფოს საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს დიანა იანსეს უმასპინძლა. შეხვედრისას ელჩს წარუდგინეს თბილისი 2015-ის ფარგლებში მიმდინარე სამუშაოებისა და მშენებლობების პრეზენტაცია და შვედეთის სამეფოსთან, როგორც მონაწილე ქვეყანასთან თანამშრომლობის პერსპექტივები აღნიშნული ფესტივალის პოპულარიზაციაში, მოხალისეთა მოზიდვაში. შვედეთის ელჩმა განსაკუთრებული აქცენტი მოხალისეებზე გააკეთა და განაცხადა, რომ თბილისში 2015 წელს 25 ივლისიდან 1 აგვისტომდე ფესტივალის მსვლელობის დროს ქართველ მოხალისეთა არმიას, რომელთა მინიმალური რაოდენობა 1500 უნდა აღწევდეს, შვედი ვოლონტიორები შეუერთდებიან. And I think is მოხარული ვარ, რომ აქ ვარ. ფესტივალი თბილისი 2015 არის ძალიან კარგი და გრანდიოზული პროექტი. საქართველოს ძალიან ბევრ სპორტსმენს უნდა უმასპინძლოს და ვიმედოვნებ, რომ მათ შორის იქნებიან შვედი მოხალისეებიც. ინფრასტრუქტურის მხრივ საქართველოს მზად არის, რომ ფესტივალი უმაღლეს დონეზე ჩაატაროს. ჩვენ ვიმედოვნებთ, ყველაფერი ძალიან კარგად ჩაივლის. 19 თებერვალს ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის თავმჯდომარემ საქართველოში ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიან ელს იუბინ სუმასპინძლა. სხვა საკითხებთან ერთად ყურადღება ინფრასტრუქტურული განვითარების საკითხებს დაეთმო.
ჩინეთის მხარე საკმაოდ აქტიურად არის ჩართული ფესტივალის პროცესში, როგორც ოლიმპიური სოფლის მშენებელი თბილისის ზღვის რაიონში. მომავალში ოლიმპიურ სოფელში განთავსდებიან ფესტივალში მონაწილე 4000-მდე სპორტსმენი და ოფიციალური პირები. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სახელით სრულ დაინტერესებას და მხარდაჭერას გამოუხატავ. საორგანიზაციო კომიტეტს ყოველგვარ დახმარებას აღმოუჩენ. მნიშვნელოვანია, რომ ფესტივალმა მაღალ დონეზე ჩაიაროს. როგორც იცით, ჩინური კომპანია ხუალინგი აწარმოებს ოლიმპიური სოფლის მშენებლობას. ასე რომ ჩვენი ინტერესია ყოველივე მაღალ დონეზე იქნას მოწყობილი. პროექტი გეგმის მიხედვით მიდის. ჩინეთის სახელმწიფო სხავს კონტროლზე აყვანილი, რათა უზრუნველყოფილ იქნას სამუშაოების ვადებში და მაქსიმალურად ხარისხიანად შესრულება. ფესტივალის საორგანიზაციო კომიტეტის ხელმძღვანელები ბულგარეთის საგანგებო და სრულუფლებიან ელცას შეხვდნენ, რომლის აზრითაც მომავალი ფესტივალი საქართველოში და კონკრეტულად თბილისში ხელშეუწყობს შესაბამისი ინფრასტრუქტურის განვითარებას. ანალოგიური შეხვედრა საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელთან ფილიპ დიმიტროვთანაც გაიმართა. რასაკვირველია, ბულგარეთი მომავალ თამაშებში მიიღებს მონაწილეობას. ჩვენ ვეცდებით, რომ 2015 წელს საქართველოში უძლიერესი შემადგენლობით ჩამოვიდე და უმაღლესი სინჯის მედლებისთვის ვიბრძოლოთ. რაც შეეხება შეხვედრას, ჩვენ სამომავლო პერსპექტივებზე ვისაუბრეთ. დავრწმუნდით, რომ მომზადება გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. ოლიმპიური ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა საქართველოსთვის. ხედავ, რომ განსაკუთრებული მზადება მიმდინარეობს. დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი თამაშები უმაღლეს დონეზე იქნება ორგანიზებული. ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტი უახლოეს მომავალში რამდენიმე საქმიანი შეხვედრის გამართვას გეგმავს, რომლებიც როგორც საორგანიზაციო, ასევე ინფრასტრუქტურულ საკითხებს შეეხება. ზაფხულიდან კი ქართული მხარე მომავალი ოლიმპიური ფესტივალისთვის მზადების დასვნით ეტაპზე გადავა. ბრუნდებით სტუდიაში და ჩვენ შემოგვიერთა რადიო დარდიმანდის და აფხაზეთის ხმის მუსიკალური დირექტორი, ცნობილი მომღერალი ნინო ჩეიძე. მადლობა ნინო, რომ ხარ ჩვენი დღევანდელი გადაცემის თუ არა, მე პატარა ახსნა გავაკეთე და წარდგენა, რომ სპორტ ტაიმში ხალხო ნინოს თურობა განსაკუთრებული რამ უნდა ხდებოდეს და მართლაც ხდება. ორიოდე სიტყვით მოდი თქვენი გადაწყვეტილების შესახებ, როგორ მიმდინარეობდა ეს მოლაპარაკება, ხო არ გაგიკვირდათ ცოტა, რა ვიცი, ყველაფერი მოგიყვეთ, საინტერესო იქნება. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ყველაფერს წარმოვიდგინე, მაგრამ სპორტულ გადაცემაში თვიგდებოდი, სტუმრად ვერ წარმოვიდგინე. პირველად ვარ და კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენთან. რაც შეეხება ჩემს დღევანდელ სტუმრობას, ვართ რადიო მხარდამჭერები, რადიო დარდიმანდი და აფხაზეთის ხმა. და მინდა დიდი მადლობა გადავხატო ბატონ ალეკოს, იმიტომ რომ მართლაც გრანდიოზული პროექტია და ძალიან საპასუხისმგებლოც არის. და ჩვენის მხრიდან, რაც კი იქნება, ვთქვათ, რადიო საშუალებით ეს პიარი იქნება, პოპულარიზაცია იქნება რაიმე სიმღერის, მე ვფიქრობ, რომ გვექნება ხო სიმღერებიც რაღაცე. პირადი ჩართულობა აუცილებლად. თუ პირადი ჩართულობა, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ კარგად და ღირსეული პარტნიორობა გაუძიოთ. და როდან იწყებთ ამას? დაწყებული გვაქვს უკვე, არა, ჩვენ ვიყავით უკვე ერგნეთში. კი, პარასკევს უკვე დაიწყეთ. ხო, ეს ერგნეთის შეხვედრები ძალიან საინტერესოა, თუ შეიძლება ორი სიტყვით რომ შეხვედრას საკმაოდ ჩამოფიქრა, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენი ეგიდით ჩატარდა ეს ღონისძიება და ალბათ ეს ჩემს ცხოვრებაში არ დამოიწყება, ერთ-ერთი ყველაზე მგზნობიარე შეხვედრა იყო. მე რა თქმა უნდა წარმომედგინე, მაგრამ ამ დონეზე ვერ წარმომედგინა, რომ ესე გაუხარდებოდათ იმ ადამიანებს და თქვათ იგივე ესეთი მნიშვნელოვანი იქნებოდა ჩვენი ჩასვლა. ჩვენ ამ სკოლაზე, საზღვისპირა სკოლაზე ავიღეთ შეფობა და გავაგზავნეთ ჩემგანშიც მათთან ურთიერთობას და მინდა ვთქვა, რომ ნინოს გამოჩენამ ფაქტიურად ოლიმპიადა რაღაცა გადაწონა, იმიტომ რომ ქალბატონები ტიროდნენ, ცოცხალ ნინოს თუ ნახავთ, მართლა ვერ მოველოდ. კი, რა თქმა უნდა, თვითონ ის, რომ გარდა რადიო პარტნიორობისა თვითონ ნინო გახდებოდა ჩვენი პარტნიორი, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ იცით, რომ ერთ-ერთი ყველაზე მასაში ყველაზე აღიარებული მომღერალია და ნინოს მოწოდება, თქვათ, იქნება ეს მოხალისეების ხრი, იმიტომ რომ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს და არ არის საიდუმლო თავის ინტერვიუში ნინო ხელმოწერის დღეს გაამშღანო, რომ ერთ-ერთი პირველი ვოლონტიორი მოხალისე იქნება თვითონ და მის გვერდში ყოფნა თუნდაც რამოდენიმე ასეულ ადამიანს, როგორც მინიმუმ მოიყვანს, იმიტომ რომ ნინოს გვერდში
и волонтеров. Да, я сказал, да, смешно, не его маграм. А есть факторы, что-то чудинов скоро, что-то чагопикра за организацию комитета. И тогда это дава баланс. Ну, а что сейчас для того, что я сделал? Далее, момент, когда я не чах, то они были, когда мы тебе так, когда я вам прогоню, карта спорта, или дату, ты сак, сисро. Далее, он был рихалхи, и к небам, и чарту, и так, ой, лари, далее, он позитив, и так, аргат, канцобильда. А то промет, не вик не бит, аргат, хиарулат, да. Позитивно твитсхорот, мы пикропро, а то есть карги книга спорта. Ну, а то, да, там Сазуспира регионе, что это смешное, а мы ратом гад, шинагана тарцмуне були варом, и гиве чвени Абхази да осицме бит чама уледа ми ехебен, мы нацеле обаст. Тунда рогурц минимум махуре бели тулара мохали себе, да, са организация комитет, так как мили экстром, специалури са регистрацио, са регистрацио, пиробе бишев тавазот мат, мы подисвихти Дима да даубрунда бисе премьер-министр шехвед раз и когда туда асевером ам тих мы спим дебаре территория за ашенде бе патара састом рода мое тоба карве бис калаки мухалисе бис туиста ше излебе сиама кетит костроб чо ну кне бит эртерти туара эртадерти туара эртерти искве канаро бис изрунеб сасе мухалисе бис гантав се базе да сакма од нишлования могесене бат Джамши, чем чирдеба, а та схута си мохалисе, а кедан вара удоптром, хути унда игос, хута си унда игос, сторед усхоели мохалисе, да пакти урат. А ес кадат схоти леба, да танат гома премьер-министри, сашу е леба сквадзлев си масрум, мохалисе е бис рауден, ба им дру, ай ткан си уже, че иго, ткати гиве, Абхазетис, Америки шертебу штате бис елчи, шек бирдаром, сакво, дит, махали икнеба, активоба мохалисе е бис, котхита Америки, да, Схода схопех не сел чеби да. А скоро нам хал хизгантав се без проблема. Кога тој идга, та туга ви тоа лести не тука трацк деба ори гури смере. Ме пех бурти спинали мак. Та и кад сериозу ли проблема го кара ерт кал. Ам гадат се машит за. Нешто гантав се без. Сак мам нешто лани гадат скоти деба и хуа се без ме ори гадат скоти деба. Пак тогат ори нешто умнишно лани не се гадат скоти деба. Екзален дит проблема се хснис. Радко. Анвар дишиста е с мохали се без. Тема да пикроптром, а ја мухали се би сраудено беше, а го се специјално ше таа забегало ке тоа чуе на Абхаз да усмеф се ми тоа исини, чуе на целиари да утсе од ам чуе за имши, а ја канса ку требал молу наши пироелат чемо, тоа чуе на кое нес територија за Олимпијури цецхли, мат ми ерон му на целе обада, ми салбат мот оде бада цалке оли, гони зибе би, катар дебат цалке да, ме пикроптром. Минус активоват сак сак малку ништо не ќе бидам. Не ќе ахал газдеб сундат, чамосло. Беорс, залиан беорс. Мата ако тој сурули да, име дијару, а исторе дес фестивали, Олимпијури, омелец сум зогадат, шидо без пропаганда, да ме го пробис, а мес пирул на бијеби и кнебада. Болок и тхоз даги сорт, нино. Мојот лев сувар гамо утка, сурули мохали се вашире што ми кирте ткен. Та туар е батно лего ми се шоли бара, сурули лугамо ткан мат. Сходам гирле. А себе зок-зок ерти, схвата схва армин дека цина се дава анонсо, схвата схва престижул конкурс е пши гамар джио буле би бит смир, гребе десик не бе ерти призи, схвата схва када це ме пши, ама су ахло ес период чи их идат та, а се рум не лена ваком проект. Кесо ергат хвамин от ерап, схва? Ну, ени ве телевизии си интересе ви да га ом динамия. Карги та гелу дебит машин. Ну, ово дор шабас рага сахал зуко вело дебит. Дрес магалите дај, калот нино и очевентан да, ну, раткон да, аудор джид да, елите електронист. Ти димат луба. Студија ши ме узане бисту, димат луба. Ча ертет, нино ам сакмеши, да, правиц, киде бато нелико, бе рага се ескупир деба, чуен ово дор шабас, ами се етершим затварт. Чуен га цемис, первели нацили, ами цул деба, сармато е взгисурует, да, ме горе нацилши ви соуребт. Твилиш дасроле були историја були пирували гранприше за хеб зиудоши озда од хикојкана со тхмоз да тормет и спортсмени сакам тоа знак реба сакам од бејури медали моји повода често рептартат сул со таханши да бунде би тетерши.
Sportovni brundeba eterši da, u principu zalen sasiamono tema za visaubrebt, zato što Tbilisi tamo moiqala 24 kveqnis 192-ma sportsmenma, Tbilisis Grand Prix პირველად გამართა საქართველოში 2014 წელს, საპრიზო ფონდი $100,000 იყო. ჩვენ გვაქვს რეპორტაჟი მომზადებული. ნახოთ თუ როგორ ჩაიარა ამ ტურნირმა სასახლეში და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად დაუბრუნდებით და დავიწყეთ საუბარს. Თბილისის ჯუდოს ტრადიციული ტურნირი წელს ერთ-ერთი გამორჩეული გახდა. გრან-პრის ტიტულის გარდა სავარაუდოდ ის უკვე მომავალი წლიდან ოლიმპიური თამაშების სალიცენზიო ქულების გამცემიც გახდება, რაც მის პრესტიჟულობას მნიშვნელოვნად აამაღლებს. გახსნის ცერემონიაზე სტუმრებს სიტყვით ქვეყნის პრემიერმაც მიმართა და ამ ტურნირის მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. საქართველოს დედაქალაქი პირველად მასპინძლობს ასეთი მაღალი რანგის ტურნირს და ის ჩვენ ძალიან გვახარებს. ჯუდოს ხელშეწყობა და სპორტის სამსახიობო ბრუნვა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ჩვენი მთავრობისთვის. ტურნირზე საქართველოს ნაკრები უძლიერესი შემადგენლობის წარს გადაშვიდვე წონით კატეგორიაში 4-4 საუკეთესო ჯუდოისტი ასპარეზობდა. შეჯიბრების პირველი დღე საქართველოს ნაკრებისთვის ოქროს მედლის გარეშე დასრულდა. პირველ დღეს პიტერ ზაიზენბახერის მომზადებულმა აზერბაიჯანის ნაკრებმა იყო ჩაღა და ორივე წონაში ოქროს მედალს დაეუფლა. საქართველოს კი ერთადერთი მედალი გუნდის დებიუტანტმა 60 კილოგრამში მოჭიდავე ლუხუმ ჩხვიმიანმა მოუტანა. ის ბრინჯაოს მედლის მფლობელი გახდა. ძალიან მოხარული ვარ, ჩემი დებიუტი იყო ეს დიდ სპორტში. ახალგაზრდებიდან წელს გადმოვედი და რა თქმა უნდა გახარებული ვარ, ჩემპიონთან დავმარცხდი. არა ველოდი, იმიტომ რომ მომზადება კარგად გავიარე, კაი ფორმაში შევარ და მოხარული ვარ. შევეცდები ესე გავაგრძელო, ოქროთი შევცვალო ეს ბრინჯი. გრან-პრის მეორე დღე კი როგორც მოსალოდნელი იყო გამორჩეული გამოდგა. ნაკრების პირველმა ნომრებმა საუცხოო ასპარეზეს და 73 კილოგრამ წონით კატეგორიაში სულაც ქართული ფინალი ვიღილეთ. უნდა აღინიშნოს, რომ ამ წონაში ირაკლი უზნაძის მომზადებულმა გუნდმა სამივე სინჯის მედალი მოიპოვა. ჩემპიონი ნუგზარ ტატალაშვილი გახდა. ფინალში მან ოლიმპიური ჩემპიონი ლაშა შავდათუაშვილი დაამარცხა. მესამე საპრიზო ადგილი კი ზებედა რეხვიაშვილმა დაიკავა. ფინალი იყო ძნელი და რთული ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ ჩემი ძმა კაცი არის, ჩემი ძმა არის და ცოტა რთულია ეს ადამიანთან ჭიდაობაც და კონკურენციაც, იმიტომ რომ სულ ერთად რო ვართ 24 საათი უკვე გვიჭირს ამის მიხედვით, რომ მიჭირდა ეხა სერიოზად მივსულიყავი ამ სხვატკისთვის და ესე შეჯიბრისთვის ყველა კარგად მოემზადე და ყველა კარგად ვიყავით მზად. 81 კილოგრამში კი ყველას ავთანდილ ჭრიკიშვილმა აჯობა. ევროპის მოქმედმა ჩემპიონმა და 2013 წლის საქართველოს საუკეთესო სპორტსმენმა გადამწყვეტ ბრძოლაში ამერიკელი ტრევის სტევენსი დაამარცხა. ამავე წონაში უშანგი მარგიანმა ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. საკმაოდ ძლიერი ტურნირი გამოდგა, წელს პირველად ტარდებოდა და დღეს ორი ოქრო ავიღეთ ორი წონით კატეგორიიდან ბიჭებში. გოგოებში სამწუხაროდ წავაგეთ და დადებითად შევაფასებდი პირადად ჩემ გამოსვლასაც, იმიტომ რომ ჩემპიონი გავხდი, მოვიგე ეს ტურნირი, პირველი იყო საქართველოში და რა ვიცი, ძალიან გახარებული ვარ. საქართველოს ჯუდოისტთან ნაკრებმა თბილისის გრან-პრის დასწრით დღეს ორი ოქროსა და ერთი ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. კვარცბეკის უმაღლეს საფეხურზე 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოჭიდავე ზვიად გოგოჭური და ძიმეწოროსანი ადამ ოქრუაშვილი ავიდნენ. ამ უკანასკნელმა ფინალში რუსი ანტონ კრივობოკოვი დაამარცხა და ძიმეწოროსანმა მოჭიდავემ ემოციები ვერ შეიკავა. ემოციის მიზეზიც ტრიბუნებზე იმყოფებოდა. ძიმეწონაში ბრინჯაოს მედალს ნაკრების ახალგაზრდა ჯუდოისტი ლევან მატიაშვილი დაეუფლა. 100 კილოგრამი საქართველოს ნაკრებისთვის მედლის გარეშე დასრულდა. ამის საფრთხე 90 კილოგრამშიც იყო. გუნდის ლიდერმა ვარლამ ლიპარტელიანმა ვარჯიშზე ტრავმა მიიღო და თბილისში ვერ იჭიდავა. ლიდერობა ზვიად გოგოჭურმა აიღო და საბოლოოდ საქართველოს ნაკრებს ოქროს მედალიც მოუტანა. პირველად ჩატარდა თბილისში ასეთი მნიშვნელოვანი ტურნირი თანგრაუნდი და ამათ მოემზადა. გუნდის გამოსვლა დადებითად შეაფასა ირაკლი უზნაძემ. ნაკრების მთავარი მწვრთნელი ამბობს, რომ გუნდი ოპტიმალურ ფორმას იბრუნებს. თბილისის გრან-პრის შემდეგ საქართველოს ნაკრები თურქეთში სამსუნის გრან-პრის ტურნირზე გაემგზავრება, სადაც ნაკრების შემადგენლობა ევროპის ჩემპიონატზე საბოლოოდ ჩამოყალიბდება. მოხარული ვარ, რომ გუნდმა გაამართლა ისინი მედები, რაც საქართველოს შემატრევას ჩვენს მიმართ ჰქონდა.
გუნდი გამოდიოდა, გამოვიდა ძალიან სტაბილურად, ავიღეთ 4 ოქროს მედალი, რაც არც იოლი საქმეა ამ დონის ტურნირზე. Და იმედია რომ ანალოგიურად კარგი მომზადებულები შეხვდებით ევროპის ჩემპიონატს. ლიდერები ისედაც გადაწყვეტილი იყო ლიდერების რაც შეეხება, მაგრამ მოგეხსენებათ რომ 9 კაციან გუნდს ვაყალიბებთ და ასე რომ სამსუშიც გვექნება ჯერ კიდევ გასარკვევი საბოლოო გუნდის წარმომადგენელი. ერთად მეორე მესამე ნომრები. მეორე ნომრებზე. სავარაუდოდ ტურნირის ორგანიზატორები იმ საორგანიზაციო პრობლემების აღმოფხვრასაც შეძლებენ, რაც თბილისის გრან-პრის ჰქონდა, როგორც საორგანიზაციო, ასევე მედიასთან მუშაობის მხრივ. მით უმეტეს, რომ თბილისის გრან-პრის მომავალი წლიდან ახალ ეტაპზე გადასვლა სურს. პირველი ჩვენი მიზანი იყო ის, რომ ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციასთან ერთად ორგანიზება გაგვეკეთებინა ესეთი მასშტაბური ტურნირისათვის და ყველაზე მთავარი მაინც ის არის, რომ ეს სტატუსი უნდა ქონდეს ლიცენზიის გამცემი, რაც აორმაგებს იმ ინტერესს, რომელიც უნდა ქონდეს ესეთი დონის ტურნირებს. თბილისის გრან-პრიზე კი საქართველოს ვაჟთა ნაკრებმა 4 ოქროს, 1 ვერცხლისა და 1 ბრინჯაოს მედლით გუნდური პირველი ადგილიც დაისაკუთრა. პირველი ადგილი, 4 ოქრო, 1 ვერცხლი, 4 ბრინჯაო, 24 ქვეყნის 192 უძლიერესი სპორტსმენი მონაწილეობდა გრან-პრიში და გასაგებია და ნათელია, რომ ჩვენმა გუნდმა მიაღწია წარმატებას. ჩვენი გადაცემის სტუმრებს წარმოგიდგენთ საქართველოს ძიუდოს ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი მამუკა იზილაშვილი და ჩვენი ჩემპიონი ადამ ოქრუაშვილი, რომელიც ნახეთ ჩვენ ძალიან ემოციური იყო. ეხლა უფრო ციგულზე შეაფასებს ალბათ ზოგადად იმას, რაც ხდებოდა. ხო, დავშვიდობ. თუმცა ეს ემოცია აბსოლუტურად გასაგებია და ძალიან მაგარია ხომ ესეთი კადრების ყურება, ამას პირდაპირ გეტყვი და გუსფერად მოგვიდოცავთ ჩემპიონობას და სხვა ჩვენს მედალოსნებსაც, რა თქმა უნდა. მამუკა, პირველ რიგში მოდი დავიწყოთ, ძალიან დიდი სამუშაო უძღოდა წინ ასეთ საპასუხისმგებლო ტურნირის ჩატარებას. რა შეფასებები ჯერ თვითონ თქვენი შეფასება ტურნირისა და რა შეფასებები მოყვა საერთაშორისო ფედერაციის მხრიდან? მესალმები მაყურებელს პირველ რიგში. მინდა იმბიჭებს მოუხადო მადლობა ვინც ღირსეულად გამოვიდნენ ამ შეჯიბრზე საქართველოს სახელი. გაასნეს ფართო საზოგადოებას, მიაღწიეს წარმატებას და გაახარეს ქართველი მაყურებელი. ახლა გადავიდეთ იმ ეტაპზე, რაც საორგანიზაციო საკითხს ეხება. მართლა მძიმე იყო ამის ჩატარება, დიდი სამუშაოები იყო ჩასატარებელი. რა ვიცი, მაქსიმალური გავაკეთეთ როგორც ჩვენ ისე სამინისტრომ, რომ ეს ყოფილიყო თქვა მაქსიმალურად კარგი და მაქსიმალურად ის იმედები გაგვემართლებინა, რაც ჩვენ ესე თქვა ყანდეს საერთაშორისო ძიუდოს ფედერაცია. თვითონ ისინიც გაკურებული იყვნენ იმ დონეზე ჩატარდა, თქვა იმ დონეზე იყო, რომ მართლა არ მოველოდითო, ვიდრე საუბრებში ყველა აღნიშნავდა სპორტული დირექტორი, ვენიუ დირექტორი, თვითონ ამ ტურნირის ვინც საორგანიზაციო საკითხებში იყო ჩართული, ყველა აღნიშნავდნენ, რომ მალადის თქვენო პირველადო მართლა არ გვეგონა ეს ჩატარებდითო და დიდი მადლობები მოგვიხადეს. და რა ვიცი, მომავალ წელს უკვე დარწმუნებით შეგვიძლია თქვა, რომ აქ დასასვენებლად ჩამოვალთ და არა სამუშაოდ. წელს ინდონეზიაში გაართვით თავიო, რომ მომავალ წელს აქ დავისვენებთ. მედიის სახელით მინდა თქვა, რომ ამ ხრივ იდეალურად იყო ყველაფერი, ინფორმაციის მიწოდება და სამუშაო პირობები მედიის რაც სიუჟეტში ასევე აღინიშნა კიდევაც. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ტურნირის ესეთ დონეზე ჩატარება. ახლა უშუალო სპორტულ კუთხეზე გადავიდეთ. პირველ რიგში ადამ ეს ბატონი კრივოვოკოვი, რომელიც დაუმარცხებელი იყო აქამდე ქართველთა მხრიდან და თქვენ მოახერხეთ მისი დამარცხება. რამდენად რთული იყო თქვენთვის ეს გზა? თან საკუთარ კედლებში ერთი მხრივ კარგია, მეორე მხრივ პასუხისგებლობა მე მეშინოდა კიდევაც, იმიტომ რომ ყველა ქართველზე მოგებული აქ იმას და რაღაცნაირად ყველაზე მეტად მაქს სხვა თკაზე ვიყავით დაძაბული, რომ მეთქი რაღაცა ისე არ იყოს, მაგრამ ადამა თავიდან ბოლომდე დამაჯერებლად გაართვა და ნუ რა თქმა უნდა შეჯიბრი ტარდებოდა სპორტის სახლში, ჩემს სახლში, ჩემს კედლებში. Ну, რა თქმა უნდა, ვიცოდი რომ იყო ძლიერი სპორტსმენი, პირველად შეხვდი მაგ ადამიანს. Да ну, მე უბრალოდ სხვა შანსი და სხვა გზა მქონდა, უეჭვი და მომეგო, იმიტომ რომ იქ მიყურებდა ჩემი გულშემატკივარი, ჩემი ხალხი, საქართველო. Да максимально ყველა შანსი, ყველა ნიუანსი გამორისხე წაგების და მხოლოდ მოგებაზე ვწოლობდი. და რა მიხარია რომ გავახარე ჩვენი გულშემატკივარი. თქვენ ვიცით რომ ლევან მატიაშვილს დასხვებს ძალიან გაუხარდათ. თქვენი გამა ისედაც გაუხარდებოდათ, მაგრამ ამ შემთხვევაში განსაკუთრებით ალბათ. Ну, акве липартელიასთან დაკავშირებით იყო ბევრი კითხვა, ყველას უნდა და რომ გამოსულიყო რლამე, რა თქმა უნდა. მოკლედ რა უხსნათ ჩვენს ტელემოყურებელს კიდევ ერთხელ მისი არ ყოფნის მიზეზი? ვარლამი ბოლო დღემდე ვარჯიშობდა. დიახ. რა თქმა უნდა,
ექიმების მეთვალყურეობით, სპორტელთა მეთვალყურეობის ქვეშ და ბოლო დღემდე უნდა და რო ეჭიდება, მაგრამ არ მისცა უფლება ექიმმა, ანუ ტრავმის გამო. Да, ну ისე ჩათვალეს, რომ უნდა მომეზადოს იგი, მომავალი შეჯიბრებისთვის, რათა არ გაუმიზეზდეს ეს ტრავმა და ანუ ისე გადაწყდა, რომ გამოტოვა ეს შეჯიბრი. ანუ ვარლამის პრობლემა დაიწყო საფრანგეთში, პარიზის ტურნირზე, იქაც ფინალი ვერ ეჭიდა ამ ტრავმის გამო, უხერხულად დაეცა, იყო გვერდით ვარძაყის კუნთის დაჭიმულობა, ну აქაც ძალიან დიდი სურვილი იყო პირადად მისი, რომ თავის გულშემატკივარი გაეხარებინა, მაგრამ ექიმებმა იყო რომ უნდა ეჭიდა, მაგრამ კი ბოლო დღემდე იყო, უნდა და კიდევაც მზათაც იყო, მაგრამ ექიმებმა არ მისცეს უფლება. ეს გავიდოდა, ეგონა მე თქვენ ხა ექიმებს რო მაინც თავარი წინა აქვთ ევროპის ჩემპიონატისთვის, დადება მიდის და პირველ რიგში ის რაღაცას გასათვალისწინებს. შემდეგი ტურნირები ეს დავთავრდა უკვე, კარგად ჩავატარეთ. ესე ერთი კითხვა მაქვს კიდე, გავიგე, ბეტის გაკეთება შეიძლებოდა? ყოველფერი ხართ მაქსიმუმი რასაც მივახციეთ, თქვა თუ უფრო მეტი შეიძლებოდა კიდე. ერთოვნით კატეგორიაში 63 საერთოდ ქართული ფინალი ჰქონდა. მანდ უკვე ძნელი იყო გულშემატკივრობა ალბათ. იცი, არის ეს შეჯიბრი განსაკუთრებულად ძლიერი არის, იმიტომ რომ შემოდგენა მაღალი რანგის ტურნირი არის, მაღალი ქულები აქვს. და რა თქმა უნდა მონაწილეობით ყველა სერიოზული სპორტსმენი იყო. აქედან გამომდინარე ეს შედეგით შემი აზრით ძალიან ძალიან საოცნებო შედეგია, მე ვფიქრობ ყველა გუნდის შედეგი არის და მე ძალიან გახარებული ვარ, რომ ესეთი შედეგი დავდეთ გუნდმა და მიხარია ძალიან ამ ბიჭების და ყველა სულოცავ ამ წარმატებებს. მარა დიმა, იმდენად მაგარი გუნდი არის, იმდენად მეტი პოტენციალი აქვს, რომ მე დარწმუნებით შემიძლია მეთქვა, რომ მეტის გაკეთება შეიძლება რა მართლა ძალიან მიხარია პირდაპირ ამათ რო უყურებ, იმდენად მაგრები არიან და რა ვიცი. მაქსიმალისტი უნდა იყოს ალბათ ეს პირ შემთხვევაში. შემილია რა თამამად თქვა რომ სოფლიოში ყავს უძლიერესი ნაკრები. შემდეგი ტურნირი გვაქვს თურქეთში, ეს სიუჟეტზე ითქვა, გრამპრის გათამაშება 20-30 მარტი, ხო? საკმაოდ ძვირ გრაფიკია, დამღლელია, გასაგებია. და მე ევროპის ჩემპიონატი 24-27 აპრილი, აი საფრანგეთში. როგორი არის გუნდის ესეთი ბოლო სასწრაფო მოსამზადებელი ეტაპი, როგორ გავივლით ამას? ადამ თქვენ ნუ ახლა მივდივართ თურქეთში. რა თქმა უნდა გავავლეთ ამ შეჯიბრს. ალბათ მწვრთნელებს რაღაც თავიანთი გადაწყვეტილებები აქვს, ვინ როგორ იჭიდავებს ევროპის ჩემპიონატისთვის. რა თქმა უნდა მე ყოველთვის ხედავ გუნდში ერთსულნებას. ამის გამო მე ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ შეკრული გუნდი ვართ. ერთმანეთის წარმატება გვიხარია. და სულ ესე რაღაც ემოციებით ვარჯიშობ და მე რო უყურებ ამ გუნდს ძალიან გახარებული ვარ და მე მჯერა რომ ეს გუნდი უმაღლეს შედეგს მიაღწევს ევროპის ჩემპიონატს. რა შეიძლება ახლა შემდეგში ტურნირს მეც დავამატებდი. არის თურქეთში Samsung-ი. იმდენად დიდია ნაკრებში კონკურენცია, რომ თვითონ ცნობილებსაც უჭირთ ვინ დააყენონ თქვა ევროპის ჩემპიონატზე. აქედან გამომდინარე მათ ეხაც თბილის ტურნირის დამთავრებისთანავე მე მგონი უკვე ორი დღე აურო ამას დიალოგს გადიან ვინ როგორ საათ იმდენად კაი ბიჭები არიან ვინმე არ დაიჩაგროს ვინმე ას არ დააკვდეს ძართული გადაწყვეტილება უნდა გათვალო ელემენტარულად შეიძლება ვიღაცა კონკურენციაში დადგეს ის წაიყვანო მაგრამ შენ იმაზეც უნდა იფიქრო რომ მე ევროპის ჩემპიონატისთვის ის როგორ იქნება ინფორმაში აი ეს მარტივი არ არის ეს გადაწყვეტა მაგუნდის დაყენებისა. ანუ გიორგი დაზგაშნო ყოფილიყო დღეს შეგაცოს თუმარი და ზუსტად ობიექტური მიზეზების ობიექტური მიზეზების გამო კი აი ვერ მოახერხა თორე დიდი სურვილი ქონდა. ფოტო დრო არ არის ხა ძალიან უკვე დაშენა მიიღოს ეს გადაწყვეტილება. პასუხისგებლობა ძალიან დიდია. შეცდომის დაშვების უფლება არ აქვს. არანაირად, იმიტომ რომ ნიშა ჩვენი რაც უჭირავს ჩვენ ზიუდოს. ამის შენარჩუნება მიღწევა ძალიან რთულია, მაგრამ შენარჩუნება უფრო ძალიან რთულია. თურქეთში დარწმუნებული ყველა იმზადება ეხა რომ გინდა თუ არა ქართულ ჯუდოს მოუგოს ალბათ რა თქმა უნდა თურქეთში კი არა სოფლიოში მასე სოფლიო არა ეხლა მე ამ კონკრეტულ იმაზე ვამბობ თორე ესე ზოგადად რა თქმა უნდა კარგი რა ვიცი ძალიან მადლობა სტუმრობის თქვენ მადლობა დიმა მინდა მოგილოცოთ ეს დიდი წარმატება და გულშემატკივარს მადლობა რომელიც ავსებდა სასახლის ტრიბუნებს და ქომაგობდა მომავალი წელი უფრო მასშტაბური იქნება და უფრო ვფიქრობ უკეთესად დაუგეგმოთ და რა ვიცი ალბათ წელს თუ იყო 50% მონაწილეთა რაოდენობა მომავალწელს 100% იქნება, იმიტომ რომ სალიცენზიო იწყება, სალიცენზიო წელია და გაცილებით მასშტაბური იქნება ვიდრე წელს. კიდევ ერთხელ გილოცავთ სპორტტაიმი. დიდი მადლობა მაყურებელს გულშემატკივრობისთვის. სპორტტაიმი დღესამი დასრულებულია, ჩვენ მომავალ შაბათს შევხვდებით. საინტერესო ამბებით კვლავ ერთმანეთს ნახავთ. კარგად, ამბობთ.
Thank you.